Poet Sandro Berizis შემოქმედებითი საღამო ბათუმში, 60 წლის იუბილე ბათუმის მწერალთა სახლში აღინიშნა. დღესვე პოეტის ახალი წიგნის პრო ენდ კონტრას წარდგინებაც გაიმართა. Sandro Berizis ვაკრებულის ავტორია, ამავდროულად იგი ჟურნალ ჭოროხის მთავარი რედაქტორია. იგი აღნიშნულ თანამდებობაზე უკვე 20 წელია მუშაობს. Დღეს აჭარის მწერალთა სახლში ძალიან საინტერესო საღამო შედგა. Პოეტ Sandro Berizis ახალი წიგნის წარდგინება და მისი შემოქმედებითი პერფორმანსი, ასე რომ ვთქვათ, ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ მონატრებული არის ბათუმელი მკითხველი Sandro Berizis პოეზიის საღამოებს, ძალიან იშვიათად მართავს და მოხარული ვარ, რომ მომეცა საშუალება ჩემს პირველ რედაქტორთან, ჟურნალ ჯოროხის ძალიან დიდი ხნის რედაქტორთან და ძალიან ღვაწლმოსილ ლიტერატორთან Sandro Berizisთან ერთად მომეცა საშუალება მისი ლექსები წამეკითხა. უპირველესად მადლობა, ვინც ეს ღონისძიება გააკეთა. წიგნი მთელი ცხოვრების ნაჯაფარ ნაღვაწის რჩეულითა გაკეთებული ლექსები. წელი ცხოვრებაში დგება დრო, როცა დღეებისა და წლების დაჯამების დრო დგება. ესეთი დრო თვლი ალბათ მე, იმიტომ რომ 60 წელსაც გავხდი და წიგნი ეხება ყველა თემას, სამშობლოს, სიყვარულს, სიყვარულს, ყოფით ცხოვრებას და რა ვიცი, სამოქალაქო ცხოვრებას და ყველაფერს ერთად, რაც მოგვიყვება, თავმოყრილია.